გამარჯობა მეგობრებო, ვიპოვე ძალიან საყვარელი, ყველასთვის მე მგონი ძალიან საყვარელი ფილტრი, რომელსაც ქვია ფეხსაცმელი. ვიყიდოთ თუ გადავაგდოთ. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. მოდი აბა ვნახოთ რომელი ვიყიდოთ, რომელი გადავყაროთ. ეს სიმართლე გითხრათ არ მინდა, მოდი გადავყაროთ. ძალიან კარგი ბატილიონებია, მოდი ვიყიდოთ, ძალიან კარგებია. უფ, ფერი აქვს სასწაული, მომწონს, რა სიტყვით ვიყიდოთ. აბა, აბა. როდესღაც მქონდა ამ დაგვარები, მაგრამ მოდაში აღარ არის, რა სიტყვით გადავყაროთ. არ მინდა. ესენი ხა ძალიან მოდაშია, მაგრამ მე არ მელამაზება, რა ვქნა. ნუ კაი, ვიყიდოთ, ჰა. მოდის ტენდენციებს ავყვეთ. კიდევ, კიდევ, კიდევ. ეს მე მგონი კაზაჩოკებია ესენი. არა, არ მომწონს. სხვა ფერის რო ყოფილიყო, ცოტა სხვანაირი შეიძლებოდა. აუ, ამასაც რაღაცა ქვია ამ ტუფლებს. ვინმეს თუ ახსოვს ამის სახელი დამიწერეთ კომენტარებში. ესენიც ვიყიდოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესენიც ძალიან მოდაშია. ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩემი არხი რომ არ დამკარგო და აბა შენიც დროებით.